საჯარო რეესტრის სოფელწოდორეთში პილოტ პროექტის განხორციელებას იწყებს მიზანი ყველანაკვეთი სწორი ადგილმდებარეობისა და დოკუმენტაციის მოწესრიგება. პროექტი ადგილობრივებს შორის დავების მოგვარებას შეუწყობს, ხოლო საზომით სამუშაოები 130 ჰექტარზე მოხდება. ნახაზები კი მოქალაქეებს უფასოდ გადაეცემათ, ასევე გაიმიჯნება კერძო და სახელმწიფო საკუთრებაში არსებული მიწები. პილოტ პროექტი 2012 წლის მაისის ბოლოს დასრულდება. Practicat თელი ეს ტერიტორია 120 ჰექტარი მთლიანად ხელახლა გადაიგებება და უკვე მესაკუთრეებს გადაეცემათ გამზადებული აზომით ნახაზები და ერთხელა სამუდაოდ რეგისტრაციასთან დაკავშირებული პრობლემას 300 მესაკუთრეს მოეხსნება და შესაბამისად ჩვენ ვფიქრობთ რომ აი ესეთი მიდგომით და სხვა ტკივნეული უბნების მოაწესრიგოს საჯარო რეესტრმა და ეს დავები სამეზობლო დავები ერთხელა სამუდაოდ აღმოიფხვრეს. ჩვენ საჯარო რეესტრის ეროვნულ სააგენტოსთან 2005 წლიდან თანამშრომლობთ. Ამ პროექტის ფარგლებში მოხდება მიწის ნაკვეთების აზომვა და სააგენტოს გეომონაცემთა ბაზაც უფრო სრულყოფილი გახდება. 20 წელია ამ საქმეს დავსდევ თითქმის და ისეთი გახარებული ვარ მე, რომ მე კი არა მთელი მოსახლეობა თბილისში ვცხოვრობ და დავრეკე იქიდან და ყველა გავახარე მე მგონი.